იუსტიციის მინისტრმა ნოტარიუსთა საერთაშორისო კონფერენცია გახსნა, რომელსაც მსოფლიოს 15 ქვეყნის ნოტარიუსების 60 წარმომადგენელი დაესწრო. ქვეყნების უმრავლესობა ნოტარიუსთა საერთაშორისო კავშირის წევრია. კონფერენციის ფარგლებში მხარეებმა ნოტარიუსთა პალატების როლსა და ეთიკის ძირითად პრინციპებზე ისაუბრეს. ჩვენ ბოლო ორი წლის განმავლობაში ძალიან ბევრი რამ გავაკეთეთ იმისთვის, რომ ამ კავშირის ლათინური ნოტარიატის კავშირის და წესების შესაბამისი საქმიანობა განახორციელონ ჩვენმა ნოტარიუსებმა. ქართველი ნოტარიუსები ჩვენთან ერთად აშენებენ თანამედროვე სახელმწიფოს, სადაც ნოტარიუსის როლი უნდა იყოს მოქალაქის ინტერესზე მორგებული და ნებისმიერი გარიგება, ტრანზაქცია, რაც განხორციელდება, თუკი ნოტარიუსია მასში ჩართული, მოქალაქეს უნდა ჰქონდეს განცდა, რომ ის არის დაცული. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ საერთაშორისო ურთიერთობების გაღრმავებისთვის, საქართველოს ინტეგრაციისთვის ევროპულ ქვეყნებთან და ასე შემდეგ, რომლისკენაც ქართული ნოტარიატი მიისწრაფოს.